ახალი მემარჯვენეებიდან თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში საპარლამენტო მანდატის მოსაპოვებლად გოცირიძე იბრძოლებს. პარტიის ლიდერმა მაჟორიტარობის კანდიდატი დღეს სოფელ ასურეთის მოსახლეობას წარუდგინა. დავით გამყრელიძემ ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათ ახალი მემარჯვენეების საარჩევნო პროგრამა გააცნო. სოფელ ასურეთში, სადაც 300-მდე ოჯახი ცხოვრობს, ძირითადად უმუშევრობა და სარწყავი წყლის გაუმართავობა აწუხებთ. Randomly მიიღო მართლმა პარტია და სულ არის ხოვის გამო. ქვემოქართლიდან ხელისუფლებას არანორმალურად მაღალი მაჩვენებელი მიქონდა ხოლმე. ჩვენ გვინდა რომ ეს ტრადიცია დავარღვიოთ და თეთრიწყაროში ძალიან სერიოზული ბრძოლა გამომართოთ ხელისუფლებას მხარდაჭერისთვის ამომრჩევლის. ამიტომ შევარჩიეთ ჩვენს აზრით ძალიან ღირსეული კანდიდატი გია გოცირიძე. თუ ჩვენ მხარდაგვიჭერს მოსახლეობა, რა თქმა უნდა, ჩვენი პრიორიტეტი მოთხოვნა იქნება ხალხის დასაქმება. და ერთ-ერთი ძირითადი ამ სოფლისთვის არის ალბათ ისო იყოს გრძელვადიანი კრედიტები, რომ აღორძინდეს ის მევენახეობა, რაც ძირითადად ამ სოფელში არის. ივერიში, დასაქმების პრობლემა ხლა, სუყურას მოიხსენებათ. სარძღავი წყალი გვინდა სოფელს.